ვთავაზობთ სოლოს ავტორების უნიკალური გამოცდილებებისა და შთაბეჭდილებების გაზიარებას. ვინც აი აიღებს ამ ჟურნალს და თან შიგნით არის შესანიშნავი რუქა მაია სუმბაძის მიერ გაკეთებული პარიზის, რომელზეც არის ყველა ის წერტილი, რომელიც ჩვენ მიგვაჩნია, რომ ძალიან საინტერესოა. იქ ისეთი ადგილებიზე არის საუბარი, ისეთ ამბებზეა საუბარი, ისეთ კოორდინატები აქვს მოცემული, ისეთი რჩევები, რეკომენდაციები, რომ შენ რო ჩახვალ, მარტო აღარ ხარ, ხარ სოლოსთან ერთად. საინტერესო გამოცდილება იყო იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ გვინდოდა შეგვერჩია მაქსიმალურად ესეთი პრაქტიკული გამოყენების მქონე ინფორმაცია. ეს არის რაღაცა ჩვენი ხედვა საფრანგეთის, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ სოლოს კლიენტებს და ადამიანებს, რომლებსაც უნდა უყვარდეთ მოგზაურობა, მაგრამ მოგზაურობაში უნდა აფასებდნენ კიდევ რაღაცა უფრო მეტს. პატარა მგზამკვლევებით მინდოდა გამეკეთებინა იმათთვის, ვინც არის პროფესიონალი, რომ გარკვეულიყო პირველივე შეხედვით, რას წარმოადგენს ძირითადი, ვთქვათ, არქიტექტურული იდეა ამა თუ იმ სტილის და როგორ გაარჩიონ ერთმანეთისგან ეს სახლები. იტყუებს მკითხველს და აინტერესებს, რომ ფეხი შედგას აი ამ ძალიან საინტერესო სამყაროში. ანუ ეს არის ჟურნალი ყველასათვის, ვისაც უნდა მოგზაურობა, ან აპირებს მომავალში, ან უკვე იყო და გახსენება უნდა რაღაცის. კარგი მეგობარია სოლო. კარგი თანამეგზურია? არა, მეგზურია, თანამეგზურია. თანამგზავრი..